12 აპრილს 70 წელი მისრულდება. რაც ჩემთვისაც ძნელი დასაჯერებელია, იმიტომ რომ შინაგანად გაცილებით ახალგაზრდად გრძნობ თავს, ასე, სადღაც 45-46 შეიძლება ესე ითქვას. მაგრამ, ფაქტს ვერ გაიქცევი. ამ წლების მანძილზე, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი საინტერესოც, უინტერესოც და უსიამოვნო ისტორიებიც გადამხდენია, თუმცა ყოველთვის გინდა გაიხსენო კარგი და სახალისო და ის მომენტები, როდესაც რაღაცა ბედნიერების შეგრძნების წუთები ქონდა. რა ვიცი, თუ ვიძახე ყველა სიმღერას, ადამიანივით ბედი ეწევა ხოლმე, იმიტომ რომ ზოგი სიმღერა იმ პერიოდში რო დაწერ, დიდად არ ხმაურდება, ვერ იმკვიდრებს ადგილს, მერე დრო გასულა და ეთყობა თავის საათს ელოდებოდა და მერე ეს დამოკიდებულია, რა თქმა უნდა, შესრულებელზე, არანჟირებაზე და სიტუაციაზე, მოვლენებთან თანხვედრაში და ასე შემდეგ. მაგალითად, მაქვს რამდენიმე სიმღერა, ამ შემთხვევაში სიმღერაზე ვსაუბრობ, თორემ მე კლასიკური ნაწარმოებებით უამრავი მაქვს. სიმღერები, რომელიც თითქოს რაღაცა მისტიური რაღაცა მომენტები ახლდა, მაგალითად ჩამავალ მზეს მაქვს ესეთი სიმღერა, რომელსაც ასრულებდა მაია ჯაბუა შესანიშნავად, ჯერ კიდევ 80-იან წლებში ჩაიწერა. ჩამავალ მზეს ეს ლეგენდარული ცნობილი ლექსია. თუმცა მელოდია რო დავწერე, ხა მაგ სიმღერები, სადაც ბევრი სიმღერაა, სადაც ჩემივე ლექსებზე, ჩემივე ტექსტებზე არის შექმნილი, ამ შემთხვევაში რაღაცა აი მინდოდა კლასიკოსის ჩვენი რომელიმე კლასიკოსის პოეზიაზე შემექმნა, თუმცა რო ამეღო თავიდან ლექსი და იმაზე დამეწერა, ყველაფერი ბუნებრივად მოხდებოდა. ამ შემთხვევაში შევქმენი მელოდია, ანუ კუპლეტი თავისი მისამღერით და რაღაცა მოკლედ აი ხა ერთი სული მაქვს ტექსტი მიუსადაგო. აი რატომღაც ავდექიდან აი გალაქტიონისკენ მიწევდა შინაგანად ეს სურვილი, მისი ინტონაციები მესმოდა მუსიკაში და მე და ვარჯასი გალაქტიონის ჩვენი კლასიკოსების წიგნები, საერთოდ ბევრი წიგნი გვაქვს, ეხლა უმეტესობა აგარაკზე ავიტანეთ ხო და ავიღე გალაქტიონის ნაკრები, ეს ცნობილი გამოცემა მისი საუკეთესო ლექსების, ესე რაღაცა მე თვითონ მახსოვდა, რომ გადავხედავდი ეს არა და მოკლედ შემოქმედი ყოველთვის ფორიაქშია ხოლმე, როცა რაღაცას ქმნის, სანამ აი არ მივა ბოლომდე შინაგანად სულ ფორიაქობს და მე გავბრაზდი, რომ ვერ მივაგენი ვერაფერს, ანუ იქ უნდა რითმიკაც დაემთხეს, განწყობა დაემთხეს მუსიკალურ მასალას და აი ესე გავბრაზდი და გადავშალე რა ერთიანად, უკვე ფურცლად კი არა. გადავშალე და უცებ ხედავ ლექსი ჩამავალ მზეს. ესე იგი მივიყევი და სიტყვით ჩაჯდა, განწყობით ჩაჯდა. მე სხვათა შორის აი მაიამ რო ჩაწერა უყვებოდი ამ ისტორიას, რომ ეს ესე მოხდა და ვერაფრით ვერ დამაჯერებო, რომ ეს ლექსი უკვე დაწერილ მუსიკაზე ჩაჯდა, იმიტომ რომ აი მელოდიაც კი აი ჩამავალ მზეს, ანუ მუსიკაც ქვევით ჩადის. აი ვიზუალურადაც ემთხვეოდა აბსოლუტურად განწყობას და ტექსტის ესე ვთქვათ დინამიკას, აქ საერთოდ პოეზია ენიგმატურია და ხშირად არის რაღაცა მინიშნებით გაუგებრად განსაკუთრებით სიმბოლისტებში და ჩამავალ მზეში ხა არა მარტო მზე იგულისხმებოდა, რასაკვირველია გალაქტიონი წოხდა საქართველოს ბედზე და ესეთი რაღაცა პესიმისტური ნოტებიც იქიდან გამომდინარეა. და აი ესე მე ამას შემთხვევითობას არ მივაწერ, იმიტომ რომ მართლაც აუცილებლად. ასევე მოხდა მაგალითად 9 აპრილზე მაქვს
სიმღერა ფარვიდე უფალო ირმა გურიელის არაჩვეულებრივ ლექსზე, რომელიც მუსიკაზე დაწერა იმ სავალალო მოვლენების შემდგომ. აი ეს მელოდია, იცით, მედო კუპლეტი და მის ამღერს ვერ ვწერდი, კი ვერ ვწერდი, არ მომწონდა, იმდენად მომწონდა კუპლეტი და მე მის ამღერი კულმინაცია საერთოდ სიმღერის და არ მომწონდა და მედო ეს სიმღერა. აი ეს 9 აპრილის მოვლენები რომ მოხდა, საერთოდ ამ 3-4 კვირა არ გავკავრები ვარ ინსტრუმენტს, იმიტომ რომ ისეთ განწყობაზე ვიყავით, სულით ვიყავით ხან ტელევიზიასთან, ხან რუსთაველზე და ეს საშინელება რომ მოხდა. ეს მელოდია მივიწყებული კი არა, რაღაც არქივში მქონდა. პირველად რომ დავჯექი ამ მოვლენების მერე, მაინც ახლა ჩემი სფეროა და ჩემი სული და გულია მუსიკა, ხელოვნება ზოგადად. დამწუხრებული რომ მივედი ინსტრუმენტთან, რატომღაც აი ეს თემა გამახსენდა, რომელიც ისე თქვათ იმ წუთას კარგახანი არ დამეკრა. პირველი რაც დაუკარი ეს თემა დაუკარი და ეს მისამღერი ბუნებრივად წამოვიდა. ამასაც არ ვაწერ შემთხვევითობას, იმიტომ რომ ეს მელოდიას თითქოს თავის დროს და საათს ელოდებოდა. თავიდან რომ ვაჩვენე ირმა გურიელს შესანიშნავ ჩვენს ქართველ პოეტს და ცნობილ დიქტორს მსახიობს, არა მე ახლა ვერაფერს ვერ დავწერის, არა ვარ რომ გამოსული ვარ საერთოდ ყველაფერგანო და მოდი მაინც მოისმინე მეთქი იმა და რომ მოისმინა სულ აი დამბურცგლაო თქვა და მეორე დღესვე დაწერა ლექსი, მე შესანიშნავად შეასრულა ჯერ თამარ გვერდწითელმა, სულ რამდენიმე წლის წინ კიდე შესანიშნავად შემოგვთავაზა თავისი ვერსია თემურ ყვითელაშვილმა. 80-იან წლებში ჯერ მაშინ ხა ისე არ მიცნობდნენ, ვიწყებდი ფაქტიურად გამოჩენას, რამდენიმე ანსამბლი ყავდა მერანი, მე რაღაცა ჩავწერე რაღაცები და დავწერე ასეთ სიმღერა ჩემო თბილისო, სადაც ლექსიც ჩემია. ძალიან მინდოდა რომ ყველა ვეთაყვანებით ქალბატონი ბრეგვაძეს და ძალიან მინდოდა რომ მას შეესრულებინა. მაშინ არ მიცნობდა, რა თქმა უნდა, ვთხოვე დეიდაჩემს ცისანა ტატიჩვილს და დაურეკა ჩემი დიშვილი მოვაო და იქნებ მიიღო რომ მივედი ქალბატონი საიცთა ძალიან ბევრი სიმღერა მაქვს თბილისეო და რამდენად ახლა ეს არ ვიცოდი, რომ აღარ გავაგზელებ, რომ მოისმინა, შევატყერა, მოეწონა და გავიარეთ რეპეტიციები ასე შემდეგ დაინიშნა, ჩაწერა. აი ეს ახლა მიჭის გახსენება, მაგრამ ხშირად კლასიკურ ნაწარმოებებში სხვა შორის აი სიმფონიაში მაქვს გახსოვდეს სამშობლო ესეთი სიმფონია მაქვს, სადაც აი სამი ნაწილია, პირველში ერთელი ეს უბედურება ხდება ალბათ რაც გადაგვდა თავს. მეორე ნაწილში არის სასოწარკვეთა და მესამეში რაღაცა უკვე გამოფხიზლების, გამოგვიძების და გამარჯვების ინტონაციები ისმის და ზოგჯერ აი მეშინია კიდევაც თითქოს იცით შენი შემოქმედება ხშირად რაღაცა წინასწარმეტყველია, რაღაცა ხან კარგი, ღმერთმაგნაცოს კარგი ეს მომასწავლებელი იყოს, მაგრამ ხშირად აი ესეთი ცუდი მოვლენების იცით რა არის ერთხელ ბედნიერება ნამდვილად ხელოვანისთვის, როცა ესე ვთქვათ, ბევრი ნიჭი აქვს თუნდაც ხელოვნებაში. ხა მე ძალიან ბევრი ლექსი მაქვს, უმეტესად გამომაქვს საჯაროდ ის ლექსები, რომელიც სიმღერებისთვის იწერება. მაქვს ლექსები, რომელიც საკმაოდ სოლიდურ ხალხს ძალიან მოწონთ, მაგრამ არ გამომიქვეყნებია. იდეაში მაქვს, როდესმე რაღაცა გამოვცა თუნდაც პატარა წიგნი, სადაც თავმოყრილი იქნება ეს ჩემი პოეზიაც. ხატვა ყოველთვის მიყვარდა, ხიბლავდა და ჯერ საბავშვო ბაღში მახსოვს, რომ ხატავდი ერთ-ერთმა ჩემმა პედაგოგს მეც მახსოვდა დედასთვის უთქვია, ნახეთ თქვენი შვილიო როგორი ცნობილი პიროვნება გამოვიდეს, ძალიან ნიჭიერია და იყო მომენტი, როდესაც მე რყეობდი, ანუ მუსიკისკენ წავსულიყავი თუ მხატვრობისკენ იმდენად, მაინც მუსიკა მძლია და მე არც ვნანობ და მე რა ვიცი, პერიოდულად მიზიდავდა მხატვრობა, ფერწერა, მით უმეტეს მყავდნენ არაჩვეულებრივი ნაცნობი თამილა კინწურაშვილი, შესანიშნავი მხატვარი
ბატონი გოგი თოთიბაძე ბიზად მეკუთვნოდა ჩემი პორტრეტიც აქ დახატული და პერიოდულად შემომიტევს ხოლმე და იცით აი შეიძლება იმ პერიოდში საერთოდ ცოტა ხნით მოვწყდე მუსიკას და ვიწყებ ხატვას. მაქვს ფერწერული ნამუშევრებიც. ახლა ბოლო დროს რაღაცა ესე თქვა შევიმუშავე ფერადი პასტებით ხატა უფრო ხშირად, იმიტომ რომ ჩემთვის კომფორტულია. ზეთებით ხატვა ცოტა არაკომფორტულია, იმიტომ რომ მალე უნდა დახატო ისვრები რაღაცა, თუმცა უმეტესად აგარაგზე რო ვარ, მაშინ ვაბავ ამას თავს, მაგრამ აქ უფრო ხატავ პასტებით, ფაქრებითაც ხატავდი, მაგრამ ფაქრებს შევატყე, რომ ცოტა ფერფრთალდება მე ეს ფერი და ამიტომ ბოლოს ძალიან ბევრი რამ შევქმნი ფერადი პასტებით და ძალიან ბევრი ნამუშევარი მაქვს, იმიტომ რომ კომფორტულია ზოგჯერ როცა მაქვს საშუალება სუვიძახი რო დრო ძალიან შემცირდა და სუვიძახი ხო იმხელა ინფორმაცია მოგდის რომ 24 საათს მაგრამ 48 უნდა იყოს რომ რაღაცა მოასწრო მაგრამ როცა ვზივარ გადაცემას თუ უყურებ ტელევიზორთან მიდერს ეს პასტები ეს მუყაო ან ქაღალდი და შემიძლია გავჩერდე თუ მაგალითად საერთოდ ვცდილობ რომ თუ არა მაქვს რაღაცა შთაგონება და შინაგანი მოთხოვნილება ძალით არ ვაკეთო ის იმიტომ რომ ის ყოველთვის აისახება იმ ნამუშევარზე მუსიკაშიც ასევე როდესაც ვატყობ რომ არ მეწერება მაშინ ვანებებ თავს და ველოდები ესე ვთქვათ მუზას ხშირად ჩვენ თვითონ ვიწვევთ მაგრამ ყოველთვის არ გამოდის კავშირზე ზოგჯერ თავისით გესტუმრება და ამიტომ აი ესე ვცდილობ ხოლმე რომ რაოდენობრივად თუმცა საკმაოდ ბევრი დამიგროვდა მაგრამ აი ესე რაოდენობა ვაკეთო არა ეს სწორედ აი მაშინ ვიმუშაო როდესაც ამის შინაგანი განწყობა და სურვილი მაქვს ძალიან ბევრი მიმდინარეობა ამ პოსტმოდერნმა და მოდერნისტმა რაღაც მოდერნიზმმა საერთოდ ზოგადად აი მუსიკა თითქოს ჩიხში შეიყვანა და რაღაცა ხმაურებია, რაღაცა ეფექტებია, რაღაცა კი ბატონო მუსიკაში ყველაფერი შეიძლება გამოვიყენოთ, მაგრამ არ უნდა გვავიწყდებოდეს, რომ მაინც პირველ პლანზე მუსიკაში მაინც უნდა იყოს მუსიკა, უნდა იყოს არ არის აუცილებელი ყოველთვის ლამაზი იყოს მუსიკა, ის რაღაცის მთქმელი უნდა იყოს და რაღაცის გადმოსვენა და რა თქმა უნდა სასიამოვნო მოსასმენიც. სასიამოვნოს არ გულისხმობთ, უბრალოდ ის ხა ბეთჰოვენის მეხუთე სიმფონიაც იქ ტრაგედია ხდება თითქოს, მაგრამ სულ გინდა იმის მოსმენა ნებისმიერი მისი სიმფონიის. იქ შეიძლება დრამატიზმიც იყოს, ლირიკაც, მაგრამ ესე ვთქვათ, მთლად დავკარგავთ მუსიკასთან კავშირს. ყველაფერი ატონალური, ყველაფერი დასაშვები გახდა, რა ვიცი ახლა. თუმცა ნიჭიერი ადამიანია, აი იმ საშუალებებითაც შეძლებს რაღაცის გამოხატვას და მივესალმები უდიდესი მსოფლიო პიანისტი შადოსლავ რიხტერი იძახდა რომ კითხეს რომელი მიმდინარეობა მოგწონთო ნებისმიერიო სადაც გენიოსი მონაწილეობს ანუ არა აქვს მნიშვნელობა რა ხერხებით აკეთებ თავარია დამიდო კარგი და გენიალური ნაწარმოები